აუ ჯარიმებზე იყო ორი დღის წინ რაღაცა თემა, სხვა თემები ხო ამოდის ხოლმე, ხო და ჩემი Facebook ფრენდები წერდნენ, რომ აი გავწურეთ, დავღალეთ პოლიცია ჯარიმების წერაში. საჩივრებით ღლიან სასამართლოს. სასამართლო. აი მართლა თქვენ დეგენერატებო, ვისაც ეს მართალი გგონიათ. იმაში ჩვენ სასამართლოში მე ჯერო მე ვმუშაობდი ისე რომ წამოვედი რა სასამართლო პრაქტიკიდან. მქონდა საქმეები, რომელიც 7 წლის წინ დაიწყო. 7 წლის საქმე მიმდინარეობდა და ეს მქონდა 5 წლიანი, 3 წლიანი საქმე არის ჩვეულებრივი. და ამათ გონიათ რომ ბევრ საჩივარს თუ დაწერენ, დაღლიან მურუსიძეს. და მურუსიძე ძალიან შეწუხდება, ახლა ვადა თუ გადააცილა. ხო და რამდენიმე წელი. არა ფინანსთა მისი ნერვიულობს, რომ ზედმეტი შემოსავალი ექნება გაუთვალისწინებელი და არ იცის რა ქნას. ხო. იცით ტენდერს მოხდა. ჯარიმისთვის აგროვებენ ფულს, რომ ჯარიმა გადაიხადონ ბიუჯეტი, ხოცებს რომ ფული მიცენ, ამისთვის ფულს აგროვებენ გაჭირებული ხალხისგან. და ვითომ ერთმანეთს ეხმარებიან, მე ესეთი სიგიჟე უბრალოდ არ მინახავს. ნაცვლად იმისა, რომ დაორგანიზო პროტესტი, რომ ჯარიმა არ გადაიხადო. ანუ ისე დაორგანიზო პროტესტი, რომ არავინ ჯარიმას არ იხდიდეს, მაგრამ ეს როგორ უნდა დაორგანიზო ლაპარაკის გარეშე, ქუჩაში ღრიალით. ვიდეოს დასაწყისშივე იგრძნობა რაღაც გარკვეული განწყობა თითქოს რეჟიმმა რომ დრაკონული ჯარიმები დაგვიწესა მხოლოდ იმიზნით რომ ადამიანებს შეეშინდეს და ნაკლები ადამიანი მივიდეს აქციაზე ამაზე სწორი პასუხი ყოფილა რომ ჯარიმები შეგვეშინდეს და ნაკლებმა ადამიანმა მიიღოს აქციებში მონაწილეობა ანუ რეჟიმმა ქუჩის გადაკეტვისთვის ჯარიმები 10 ჯერ იმისთვის გაზარდა რომ შეგვეშინდეს და ამაზე სწორი პასუხი ყოფილა რომ შეგვეშინდეს გასაგებია რაც შეეხება ჯარიმების გასაჩივრების მიზანი ის კი არ არის რომ სასამართლო გადავტვირთოთ მიზანი იმაშია რასაც იაგო თავად აღწერს ვიდეოში ქართული მართლმსაჯულება ქართველი მოსამართლე დღეის მდგომარეობითაც უკვე იმდენად გადატვირთულია რომ თითქმის ვერცერთი მოსამართლე ვერ ახერხებს მასზე დაწერილი საქმეების განხილვას ერთი საანგარიშო წლის განმავლობაში და შესაბამისად ეს საქმეები მომდევნო წელს ემატება შედეგად საქართველოს მოქალაქეები ხშირად უმარტივეს საქმეებზე ჯერ წლობით ელოდებიან სასამართლო განხილვას და მერე გადაწყვეტილებას. შედარებისთვის მაგალითად ლიტვაში პირველი ინსტანციის საქმის განხილვა სჭირდება საშუალოდ 83 დღე, ხოლო საქართველოში 273 დღე. ოღონდ ამ შემთხვევაში ეს სისტემური ჩავარდნა, რომელიც ქართულ მართლმსაჯულებას ახასიათებს და საქართველოს მოქალაქეებს არ აძლევს საშუალებას ეფექტურ მართლმსაჯულებაზე კონდეს წვდომა, პროტესტმა საკუთარი ამოცანებისთვის უნდა გამოიყენოს. და ყველა დაჯარიმებულმა მთლიანი ინსტანციის გავლით უნდა გააპროტესტოს მიღებული ჯარიმები. ანუ ჯერ შინაგან საქმეთა სამინისტროში, შემდეგ საქალაქო სასამართლოში და თუ საჭირო იქნა სააპელაციო სასამართლოში. გასაჩივრების პროცესის ამოწურვამდე მოქალაქეს არ მოუწევს დაკისრებული ჯარიმის გადახდა, შესაბამისად რეჟიმი ვერ შეძლებს მაგალითად მისი საბანკო ანგარიშების დაბლოკვას ან მისი ქონების დაყადაღებას. ანუ რაც მეტი საჩივარი შევა პოლიციაში და სასამართლოში, მით მეტი დრო დაჭირდება ყველა ინდივიდუალური საქმის ბოლომდე მიყვანას, შესაბამისად პროტესტის მონაწილეებს ეს დრაკონული ჯარიმები მყისიერ ფინანსურ ჯოჯოხეთად არ დააწვევთ. ამასთან ერთად დამხმარე ფონდებს, რომლებიც მოქალაქეების ჯარიმებს იხდიან, მეტი დრო ექნებათ ფინანსური რესურსის მობილიზებისთვის, რაც საბოლოოდ გაუმარტივებს მოქალაქეებს ჯარიმებთან გამკლავებას და დაეხმარება პროტესტის გაფართოებას. ანუ ეს არის ძალიან გონივრული და ლეგიტიმური გზა, რომლითაც პროტესტი ჯარიმების წინაღობას გადალახავს და არ დაიშლება. ანუ ეს სასამართლო აქტივიზმის კლასიკური ფორმაა, რომელიც არაერთგან ეფექტურად გამოიყენება. ძალიან სახასიათოა, რომ სასამართლოში მუშაობის პირადი გამოცდილებაც არ იყო იაგოს ამ ძალიან მარტივი ტაქტიკის გასააზრებლად. თუმცა უფრო მნიშვნელოვანი და მძიმე ამბავია, პოლიტიკური ლიდერი რომ იმ ადამიანების დემოტივირებით და აგდებით არის დაკავებული, რომლებიც ძალადობის, წამების, დაშინების, შეურაცხყოფის და ჯარიმების მიუხედავად საკუთარი სინდისის კარნახით 3 თვის განმავლობაში ყინვასა და სუსხში იკრიბებიან და ამ ქვეყნის გადარჩენას ცდილობენ. მაშინ როცა თავად იაგო ამ ადამიანებს ნიშნის მოგებით საცივში თავის ჩაყოფას უწინასწარმეტყველებთ. რაც შეეხება იაგოს რჩევას, რომ პროტესტმა ჯარიმები მაქსიმალურად უნდა აირიდოს, ეს ლეგიტიმური რჩევა იქნებოდა მაშინ, თუ რეჟიმის ამოცანა ჯარიმების დაწესება და მისი ამოღება იქნებოდა. მაგრამ რეჟიმის ამოცანა პროტესტის დასუსტება და დასრულება. შესაბამისად, ის ყველა შემთხვევაში ადაპტირდება, რაც შემიძლია ჩემთვის და ჩემს ირგვლივ მყოფი უამრავი ადამიანისთვის უსაფუძვლოდ გამოწერილი ჯარიმებით დასტუროთ. შესაბამისად, პროტესტს რჩება ორი გზა. ან ჩვენ უნდა დავრჩეთ სახლში,
რისთვისაც რეჟიმი მადლობას გვეტყვის, ან უნდა ვისწავლოთ ჯარიმებთან ეფექტური გამკლავება, რის ლეგიტიმურ გზებსაც იაგო სწორედ ამ ვიდეოში დასცინის. პროტესტის მონაწილეებს კი ვეტყვი, რომ არსებობს ჯარიმებთან გამკლავების ეფექტური გზა, რომელსაც მითითებულ ვიდეოში დეტალურად მიმოვიხილავ და შეგიძლიათ გაიცნოთ. გასულ კვირას ივანიშვილის პოლიციამ გზის გადაკეტვისთვის 5000 ლარით დამაჯარიმა. ახალი კანონმდებლობით გზის გადაკეტვისთვის ჯარიმა 10 ჯერ გაიზარდა და მისი დაკისრება მოქალაქისთვის სასამართლოს განაჩენის გარეშე რიგით პოლიციელსაც შეუძლია. თუ რეჟიმმა თქვენი დაჯარიმება გადაწყვიტა, ჯარიმების ჩაბარების მიზნით თქვენ დაგიკავშირდებიან პოლიციიდან, რომელსაც უნდა უთხრათ, რომ ჯარიმა რეგისტრაციის მისამართზე პოსტით გამოგიგზავნა. კანონმდებლობის მიხედვით, პოლიცია ვალდებულია ჯარიმის ჩაბარება თქვენს რეგისტრირებულ მისამართზე ორჯერ სცადოს. თუმცა ვინაიდან რეჟიმის რეპრესიული აპარატი კანონმდებლობის საზღვრებს არ ცნობს, ზარის მიღების შემდეგ თქვენი ჯარიმა შესაძლოა პირდაპირ ელექტრონულ პორტალზე აიტვირთოს, რის შემდეგაც თქვენ გეძლევათ 10 დღიანი ვადა იმისთვის, რომ ჯარიმა გადაიხადოთ. ამ ვადაში თქვენ ჯარიმის გასაჩივრება შეგიძლიათ. იცოდეთ, რომ გასაჩივრების შემთხვევაში, მანამ სანამ სასამართლო საბოლოო გადაწყვეტილებას არ მიიღებს და გასაჩივრების სრული პროცესი არ დასრულდება, თქვენ ჯარიმის გადახდა არ მოგიწევთ. იმის მიუხედავად, აპირებთ თუ არა ჯარიმის გადახდას, უმჯობესია ის სასამართლოში გაასაჩივროთ. გარდა იმისა, რომ გასაჩივრება ჯარიმის აღსრულების პროცესში აყოვნებს, სასამართლოში შესული ასობით და ათასობით საჩივარი სისტემას გადატვირთავს და რეჟიმს საქმეს გაურთულებს. ჯარიმა პოლიციაში საჩივრდება ჩაბარებიდან 10 დღის ვადაში. თქვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის სახელზე უნდა დაწეროთ წერილი და მიიტანოთ შინაგან საქმეთა სამინისტროში ან ელექტრონულად გააგზავნოთ შესაბამის მეილს. საჩივართან დაკავშირებულ გადაწყვეტილებას პოლიცია მიიღებს 30 დღის ვადაში. ცხადია, საპატრულო პოლიციის მიზანია პასუხი რაც შეიძლება მალე დაუბრუნოს საჩივრის ავტორს. აქაც მათი ოპერატიულობა ჩვენს მოქნილობაზეა დამოკიდებული. მეტი საჩივარი სისტემას მეტად გადატვირთავს და შესაბამისად გააჭიანურებს საჩივარზე გადაწყვეტილების მიღების პროცესს. მას შემდეგ, რაც სავარაუდოდ საჩივარზე უარყოფით პასუხს მიიღებთ, ჯარიმას ასაჩივრებთ საქალაქო სასამართლოში. პასუხის მიღებიდან 10 დღის ვადაში. იმის გამო, რომ საქალაქო სასამართლო გადატვირთულია და მასში სულ რაღაც სამასი მოსამართლე მუშაობს, სავარაუდოდ პროცესი თვეების ან კვირეების შემდეგ ჩაინიშნება. იმ შემთხვევაში, თუ საქალაქო სასამართლომ მოახერხა თქვენი საქმის განხილვა და უარი გითხრათ საჩივარზე, საქმეს ასაჩივრებთ სააპელაციო სასამართლოში, სადაც კიდევ უფრო ნაკლებ მოსამართლეს უწევს გადატვირთულ სისტემასთან გამკლავება. მას შემდეგ, რაც ყველა პროცედურას გაივლით და ჯარიმა ძალაში დარჩება, გრჩებათ ორი ვარიანტი. თუ გადაწყვეტ ჯარიმის გადახდას, შეგიძლიათ მიმართოთ ამ ფონდებიდან ერთ-ერთს, თბილისის ადამიანის უფლებათა სახლს და პროსპერიტი ჯორჯიას და ისინი ფინანსურად აგეხმარებიან ჯარიმის გადახდაში. თუ მთელ ამ პროცესში უფასო იურიდიული კონსულტაცია დაგჭირდებათ, მოგმართეთ ჩვენ, ფედერალისტების ცხელ ხაზს, რომელიც 24 საათიან რეჟიმში მუშაობს რეპრესიების მსხვერპლი მოქალაქეების დასახმარებლად ან დარიყეთ სამოქალაქო ორგანიზაციების ცხელ ხაზზე, სადაც მოქალაქეებს ასევე სთავაზობენ უფასო იურიდიულ დახმარებას. იმ შემთხვევაში, თუ რეჟიმისთვის ხარკის გადახდა არანაირი ფორმით არ გსურთ, შეგიძლიათ აირჩიოთ გზა, რომელიც მეც ავირჩიე და არ გადაიხადოთ ჯარიმა. ამისათვის აუცილებელია, რომ თქვენ სახელზე არ გქონდეთ არანაირი ქონება და არ გერიცხებოდეთ ხელფასი ან სხვა შემოსავალი თქვენ სახელზე არსებულ საბანკო ანგარიშებზე. ამგვარად თავიდან აირიდებთ ყადაღას საკუთარ ქონებაზე და საბანკო ანგარიშების დაყადაღების შემთხვევაშიც ფინანსურ ზიანს არ მიიღებთ. რა გზაც არ უნდა აირჩიოთ, გახსოვდეთ, რომ რეჟიმის ცვლილების შემდეგ ყველა უკანონო დაკისრებული ჯარიმა უკან დაგიბრუნდებათ და ამაზე ფართო პოლიტიკური კონსენსუსი უკვე არსებობს.